მოგესალმებით, სურფასო ტელემაყურებლობა ტრადიციულად უყურებთ ტელეკომპანია მეგატივს. მე გახლავართ თევდორაძე ნანა და დღეს მაქვს პატივი, რომ ჩემი გადაცემის სტუმრები წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ. ნუ ფაქტიურად შეიძლება ვთქვა, გაცნობა არ სჭირდება, მაგრამ ითხოვს ხო ეთიკა იმას, რომ წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები. დათო დარბაიძე, იგივე გაბრიელ პასტერნაკი, რომელსაც მოგესალმები აქვე. გამარჯობა, ძალიან ძალიან მიხარია, რომ დადგა ეს დროც, როცა შევხვდით ერთმანეთს. კი, ვაპირებდით არა ერთხელ. კი ბატონო, თა გიორგი ბოლისკერია, იგივე ბოლერია გაბისონია. გახლავართ. ეს გულთამყრობელი ხო, როგორც იქია. ნამდვილად. ყველამანდილას. კარგად, თქვენ ჩვენებად გამოიყურებით, მინდა რომ აღნიშნოთ. მოკლედ, ძალიან მიხარია, რომ მოხვედით ჩვენთან, განწყობა. შევეცადეთ. განწყობა შენიერი. ამის მიუხედავად. კი, კი, ცოტა წინას ამით არის, რომ გარავოშ. და როცა ქუთაისში ვართ, ყველაზე რაღაცნაირი ქალაქში, რომელიც უზომოდ მიყვარს და არ არის სფერო და მიმდინარეობა, სადაც არ ვიყოთ მოწინავე პოზიციებზე და მით უფრო იუმორი არის ჩვენი სავიზიტო ბარათი, ალბათ სხვაგვარად ვერ შეიძლება, არც შეიძლება და გამოსულიყო. სად გადაეკვეთეთ ერთმანეთს? ჩვენ ერთმანეთი გავიცანით უხსოვარი დროიდან. არც გვახსოვს იმდენი ხანი გავიცანით ერთმანეთს. ბავშვები და არიც ერთმანეთს. ხო, ანუ გაცნობის დროც კი არ გვახსოვს, რაც თავი მახსოვს, ვიცნობთ ჩემს გიორგის. და სულ ასე ჰარმონია იყო გაცნობის დღიდან? არა, იყო რაღაც პატარ-პატარა ამერები. სიტუაციები იყო, რომ რაღაც სვაგაცი რო გეტყვის, რომ მთელი ცხოვრება ერთად რო ხარ გაზრდენ და უკვე დავადებს ხოლმე ვარ და გოდიშებს. არა, ხდება, ახლა ყველაფერი ხდება ჩვენ ცხოვრებაში. ვაპატია, ვაპატია. ვაპატია და დავწერეთ შემდეგ ბულერია გაფისონია და ასე. ხო, ბულერიას რა შეეხება? ბულერია? ბულერია ალბათ კიდეც თამეთან ხო არა, ეს მთლიანად ჩემი იდეა იყო რა, ან მეთქი ბულერია. წარმოვიდგინე სცენაზე რა როგორ შეიძლება მოხდეს და ტექსტიც მოქმედებაც ყველაფერი მე ვუთხარი. არა, არა, რა შეგაკეთე? ამას აკეთებ. სინამდვილეში რა? სინამდვილეში გატყვევსთან ძალიან გაგხარდა. როგორც ასე მე ან ინტერვიუს წერ თან ისე გეკითხებიან, სულ ამბობს რომ ანუ ჯერანი მითამაშე და მომიგო. რომ ვითომ მე დავწერე, არა და იდეა ყველაფერი ჩემი. სინამდვილეში. ყველაფერი ჩემი იდეა. ამათაც ძალიან. ხოლოდ ჩემი იდეა არის თავის შესრულება და ჟე იქ რო ვასრულებს ერთად მომხდება. ამას დაგიჯეროთ. ეს საშუალო არითმეტიკული სამართალია. რა ვიცი. არა, ერთობლივი ძალები მართლა, ერთობლივი ძალები. შავქმენით სრულიად სპონტანურად სცენაზე ეს ყველაფერი. ბატონო სრულიად. თუ დაიჯერებთ, რა თქმა უნდა. კი, მჯერა. ახლა უფრო მჯერა, ვიდრე მაშინ, როცა ორივე იბრალებდით, რომ 100% ჩემი ეს ორი ხელწერა არის. თქვენ ას ფიქრობთ, როგორ მოგეწონათ? ჩვენს გვაინტერესებს. ძალიან ძალიან მოგვეწონა, იმის მიუხედავად, რომ შეიძლება უცნაურ რამეს ვამბობ, რომ არ შემიძლია მოვკალათ და ტელევიზორთან და რაღაცებს ვუყურო და ძირითადად ალბათ ქვენ ტელევიზორში მაკავებს ხოლმე ტელევიზორთან. ჩვენც ხარ ეს. კი, მახსოვს რომ ნათლობიდან მოდიხარ. კი, მე კარის ბავშვს ნათლობაში. კი ბატონო, და ძალიან მოვინუსხე და შემდეგ შევყევი რაღაც აზარტულად, შემდეგ მოვიძიე, შემდეგ გაბრიელს დაუკავშირდი, რაღაც პაუზა იყო და კი, შემოგარგო და მეც ძალიან მიხარია რომ შევყევი. კი, კი, მართალია ძანდებით. ასე იყო ეს ისტორია. შემიძლია ვაჩვენა ჩვენ. მიმოწერები არა არის აუცილებელი გასაჯაროება, მით უფრო ცუდი არაფერი არ იყო და ზუსტად ისეა როგორც ვამბობთ, მაგრამ თავის დამკვიდრება ალბათ მაინც არ არის იოლი და რაღაც უნდა ანვა გაგიმართოს, ან ძალიან ძალიან უნდა იყოს. როგორ არის შემოკარგო იცით? მე და გიორგი ისეთ საქმეს ვარ შეჭიდებული, ანუ გინდა არ გინდა ხალხი გამოჩენა გიწევს და რაღაც რაღაცეები ჩვენ შესაძლებლობებს მოყვება, თუნდაც ეს თავის დამკვიდრებაც. ჩვენ საქმეს შესაძაც ვაკეთებთ, ძალიან ბევრს მოწონს გამოდის ისე რომ ვიღაცებს მოწონს ჩვენთან, ჩვენ რა თქმა უნდა მოგწონს რასაც ვაკეთებ და რაღაც ბუნებრივი გზით ხდება რა შემოგარგო. ხო, ჩემი აზრით ჩვენი მთავარი ძალა ის არის რასაც ვაკეთებთ გვიყვარს უბრალოდ. არ ვაკეთებთ ამას თავის დამკვიდრების მიზნით ან იმეს თავი მოვაწონოთ ან სადმე აგვიყვანონ ან რამე. ეგ ამ ყველაფრის გამო არ ვაკეთებთ. ანუ არ ვაკეთებთ იმის გამო რომ ვინმე სადმე აგვიყვანოს და ხო, არა, უბრალოდ მე რა რომ ნიჭიერები ვარ და მე რა რომ ყველაფერი ძალიან კარგად გამოდის. მე რა რომ ძალიან კარგად წერს ხუმრობებს. მე რა რომ ასე მაგრამ თამაშობს და ასეთი ნიჭიერები. ჩვენ აურად არ გვინდა არსა დაგვიყვანონ. არც ეს საერთოდ არ გვინდა. წერს. გვიხარია. სიამოვნებს და გვიყვარს ამ ყველაფერს. სამე აგვიყვანს. საერთოდ ამაში. უბრალოდ არ გვინდა ჩვენ სამე. ძალიან გთხოვთ. ანუ აქ ჯერდებით, რომ ის რასაც ვაკეთებთ ხუმრობელად და მით უმეტეს მაყურებელს თან ამ სფეროში ჩახეტული ვინც არის და რაღაც არ დაუწყიათ ქერა და ყურება დღეს, არ გამოეპარება არც ერთი დეტალი და ნიუანსი. კი, შემოკარგო, ძალიან ბევრს არ გამოპარვია, ხალხს ძალიან მოწონს, რასაც ხუმრობთ. აჰა. ძალიან მიხარია რომ მოწონთ. ბულერიამდე რა ხდებოდა? ბულერიამდე
ბევრი რამ ხდებოდა, ვაკეთებ მუსიკალურ პროექტებსაც ვაკეთებდით, იუმორსაც შეეხება სულაწვევით იუმორს, რომ ჩვენში რაღაცნაირად. მე მუსიკა ძალიან მიყვარს, გიოსი იუმორი, ჯამში ორივე იუმორი. არა, მე ძალიან მიყვარს მუსიკა, უბრალოდ მე არა მაქვს, არა მაქვს. ამაგე მიხრამახრა გავს. მიხრამახრა მაქვს. დიახ. მიხრამახრა არის. ფულერიასაც კი შეშურდებოდა ნამდვილ ფულერიას. ნამდვილ ფულერი არ არსებობს. გამოგონილია. გამოგონილი პერსონაჟი. აბსოლუტურად. დიახ, შევარო რა თქმა უნდა. იუმორი და თქვენი ნიშა. როგორ გადაინაცელეთ? აბსოლუტურად თქვენი აბსოლუტურად თქვენი ესეც მეგონი ბუნებრივი გზით ხდება რა ყველაფერი ძალიან ბუნებრივი ხო სპონტანურად მოდის ანუ დაჟე დაჟე არ შევჭამე ბაჟე დაჟე აი რა ცხას ამბობთ ცუდო ხუმრობებით ზეციდან მოდის მართლა აი გეფიცები აი ჩვენ რო დავსხდეთ და მოდი დათო დავწეროთ ხუმრობა ეგრე არ ხდება ხო არ გამოდის ანუ მოდის და ყველაზე მეტად მოდის გაჭირვების შანსს. რომ უკვე სხვა გზა რო არა გქოს. და ეს აი აი ბოლო დღეები რო არის, ბოლო წუთები რო არის, ბოლო წამები რო არის. აღარა გქოს სხვა გზა, აღარა გქოს კარგი. აა ეს მოდის რაღაცები თავისით. ნუ სანამ რა თქმა უნდა მოდი შედავით რა რა თქმა უნდა ახლა თემა თუ გვაქვს და რაღაცები თავისთავად დავწერთ ხუმრობას, მაგრამ ანუ მე უფრო მაქვს ხედველობაში აი ეს გიჟური რაღაცები. Я упро классикури кижуриц. Кирсац проекс, короче. Короче, я замолчат, хоме. Да, тамарма გადაწყვეტას. Короче, даже я молчат. Ты чапас квазни аксами амбат. Да, საკმაოდ დატვირთული ზაფხული ქონდათ, ხო? არაერთი კონცერტი ქუთაისის შემოგარიში. Да, სხვათაშორის სხვა დავანოს. კი, აპირებდი თქვას, ძალიან მეური კონცერტები მქონდა, კონცერტი მქონდა. ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენ თვითონ, მე პირადად. ავით ძალიან ყოფილი ვარ. ყოფილი ვარ უბრალოდ იმიტომ რომ ხალხს ამონებდა ეს ყველაფერი. ხალხს მოსწონდა, ხალხი დადიოდა საყოველებლად. ზოგი ყიდულობდა ბილეთს, ზოგი არ ყიდულობდა ბილეთს, მაგრამ მოდიოდა. შაქრად გაწყვეტინა და რაოდენს ასე ამონვარეს, შესაძაც აი სიტყვაზე 400-300 ადამიანის ბედნიერ სახეს რო უყურებ და იმისგან რო არ არის გამოწეული რო უბრალოდ მოსულია დატაში რო უნდა დაუკრას რა. ანუ მართლა გულით რო ხარ ადამიანის პირველ რიგში თვალებიანათებს ხო ადამიანის და რაღაცნაირად ასე ამონვა ძალიან. და რაღაც ვკითხე კიდევ რაზეც. ხო, გვინდა მინდა ვთქვა, სანამ სპასნიაგზე. ხო, და დავაანონსოთ. დავაანონსოთ. ახალი წლის დღეებში, აი ახალი წლის დღეები ხო იწყება 15 დეკემბრიდან 15 იანვრამდე ხო ახალი წლის დღეები, აი ამ ერთი, ხო, ამ ერთი თვის მანძილზე ვაპირებთ საგანებელ კონცერტებს, საახალწლო კონცერტს, სულად ახალი მთელ საქართველოში. გვინდა დასავლეთში განსაკუთრებით, ბაღდადში აუცილებლად გავაკეთებთ. სამტრედიაში აუცილებლად გავაკეთებთ, ხონში აუცილებლად გავაკეთებთ. და ქუთაისსაც შევეცდებით. ქუთაისსაც შევეცდებით. ქუთაისში არ ხონია? არა, ქუთაისში არ ხონია. თული ამის ერთულეს საჭირო და შეთვალა. ის რომ რა საჭირო გაპირიქცულიც ხონა ძალიან, უბრალოდ ის იყო რომ ოპერის თეატრი რემონტში იყო, ფიზიკურად შეუძლებელია მესხიშვილის თეატრი კიდე. დაკავებული იყო. დაკავებული იყო და შესაბამისად სხვადასხვა ქალაქებში მოგვიწა გარდა ქუთაისსა ჩატარება და სხვაზნეაქს რაც შეეხება, ეს ძალიან დიდი ხანი არის რაც ქქვია ეს არის დაახლოებით 7 წელი მაინც არის ჩვენ. 7 არა მეტი. კი, მეტი ხო? იკამათეთ. ხა ჩვენ. აი ჩვენ. აი თვალს ახსენებ. თვალს ახსენებ. აა და და. ხო, ჩვენ სასკოლო მამასთან კანცშიც სკოლებს ონზადებდით და ერთ-ერთი ჩვენი გუნდი იყო სკვაზნიაკი და ძალიან შეგვეყარა მოკლედ ამ სახელმა თავი. და სხვათაშორის მინდა თქვა ჩვენი ძმაკაცი, ჩვენი გუნდელის, რომელიც ხშირად ვერ გვემატება ხოლმე, ვერ თამაშობს ხოლმე ჩვენთან ერთად, მაგრამ სულ და გულით უნდა ჩვენ და ზურა ხაინდრავა. ზურა ხაინდრავა. აი ზურა ხაინდრავა. ზურა ხაინდრავა. ხო, ზურა ხაინდრავა. ზურა ხაინდრავა. ზურა ხაინდრავა. ზურა ხაინდრავა საფიქრებული სახელი არის. და ასევე კიდე მინდა მოვიკითხო ჩვენი გუნდელი ძმაკაცი, ჩვენი მეგობარი ამერიკაში. ირაკლი გოგოლაშვილი, ჩემი ძმარი. ვიხელთებ დროს და ირაკლი გოგოლაშვილის იგივე. ყურეს მოვიკითხავ ჩვენს მაგაც ჯანმრთელობას და ყველაფერ კარგს უსურვებთ. ჯანმრთელობა აუცილებელია, უსურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ერთად ყველას. კი, ამერიკა კი არ ამჯობინე ახლა შენ ჩვენთან ერთად ქართული ლიგის თამაშს. ხო, ცოტა გაუგებარი არის გიორგი. გაუგებარი არის ეს ყველაფერი. რომ შესაძაც ადამიანს ეუბნები, ირაკლი ქართული ლიგა იწება და ჩამოდი ამერიკიდან და არ ჩამოდის. ხო, და რას მეუბნება? მიზეზი რა უნდა? ხო, უსმენ? მე აქ იმდენი ხელფასი მაქვსო.
خو کارتولی گاز ولی تو همش گانپولی هست ولی گانپولی هست خوره با گانپولی هست خوره خو میرت همه قانط خود ارتان قانط او بابا او بابا حالا دیسروتی دبرونه نشون داد وقتی دایی خودت هم تو سادم تا ودی سازگاری تا اوت سرود دبرونده بیش کارتولیت چه ملیگاز گاوست تنیا سعی ترسوام مالودت نداد تیاب چند گاش مرا بات سعی میکنم بات کنی لیگارو دیستان که در جهان مدت کنسرت اوت سرود پرولیکش و بیوت سرود زالیم بیورسام بالا پرسیدم اویختن مگه اما این ترس ابسیتیت اوری آدمیانی اوکرا هارمونی اولیا در ای خرو میکیت خدات کنی مگو برای خا اوری آدمیانی توی سپرویی اولیا راحت سه بیسک اته و دایس هارمونی آرکسورت رو بیم مداعیر خویات تو این دنیمی چیری آخر گازر دا ناسکسار زیرگام ما خودت قدرت غبا هد ام خرتش دوئتی خو شو ببری پولی آره دب پولی آره ریسو پایل پریو ها آره آره روزگار سازی دو آره خور تو هم با سخیت دا گوخماران آنها رو دست کارو راحت سپرو هارمونی اولیا تخته با او دا این دنیت علی ویچ نتوت من ات سوشیت کامرتی وات چاریسی سه تکستی رو داغ وایت خودس سایر سرول تکستی هر سرولی از سیناریو رو داغ وایت خودس شگفت زیر لغت توالی سرتی مزرعه بیت انتون داد توالی مزرعه با آرا سرت اول وقت ویت ویتی تر شگفت شلا ویتی تر تودا داریش چونی سعی میکنه ویتی تر اون داغان وقت تو نگاه خود زار اریست اما اصلا نکات آره داریش خوب شم تو خواب بیت و تا سایر تو داغ وایت خودا با گل پری کانتکس دنامو ورد بیت مگرام ایکوی مگی تیپری از تاگار تا زیری تعداد رودیس خلبه ایت سعی میکنم شند خواهش خلبه رودیس از مگونیا رو تالیان نگار خوره باس وام با مگونیا رو کارگاه تو تماش بگات دا مگوره بلس و آپلیسه چند خورو آرا کولیان مگوره بلی آرگات سینه بیم خوره باز رامیلی خونه باز پرو بیت چند تالیان مکت باس ای مگدرس آرگات سا گولشی آرگات سا ایستیاری سر گیت خدای باسه وقت که سر بهم نداشت که گیت خدای ودا میره یکروزه بیت نزد من ارد ارد تامش خدای با قلاب پرسش خوره باشه خیلی تایید کنن. تیس مامنتیاریس میگنی گیوسات مسلی است رو سانم تی نزد گوال تای مگدروس قلاب پری سر تو کویت خدای ودا روشی ودی ورد چند زوجات خداش شیم است. کام تیس رای من ریتوالی. ریتوالی کی ریتوالی کاتاس کلاب سری تعداد تایس سر ریتوالی مارت لگوکس بولو رپتیسیاس بولو رپتیسیاس کامپیوتر آلتا آلتا کای آلتا خواهد سر گذاشت هم سعی دلود داد تو پرو سعی درس ویکی اترس میخوام میخوای اترس میخوام جورنالی تر داو جرو گیو از گاونه لیم امسویت چیگاری کاکس دیگام ات دل بام کی کی تیسکت آمد میده گیت خد سعی دم بشه نخوا چون این سکتی تراغت کبا شبنا لیشتی رو مگه اونه باد سیز سکت آمد برا گا تیسه آگد بیجا با خود چه مگه گات سب کن بزانه ترا راغت سوچا تیت کس سوت ادرور چه با نم داریم ساعتی انر تیت خش هم دکی خسنه بس کار بلا پری مگا میویت نم پیرو گلی بزانیم برو آدم میان شوی سا زلینگ ارگی اوموری اکس مگا گولی سغمشی زد مدد سعودیانه بیت گیاریان تکنش هم تخوشی تاری سگره رو ایس وینت گونی اخشیرات رو قلو تویس خوم رو بس داو چل با تو در دلی راغت پروبلم بیارت سو خبس آن تکنش پرسوناج بیدن تو گام خوالت این خوابی ترتمنه ات تو ات کنست گاز خود وقت پریبلم بیسه و داد کنی کند ویا چند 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 کی ات کنی تام بونه بریم سه دیس دوزار اگری ات او کار کرد مشاور استواره رگوری خب چه ولی بریم آدمیانی وی تعلق تو گرد سپلا خود کار خسته از آدمیانی آروم نیی آره وقت سی قارون مات وقت سه و دامات خلا پر مرا وقت اسپیراتیا و نبود سر رویس خلا پری این پروductی گردا کنن آرد گیدار رو خاص تارودگی در اتکام اونا بونه بری ویاریس رو قوالتیس کنسوای بولی خاصیتی توارد رو گرد سمی اصبه گیورگی تا سایر توت کنسوای بولی خاصیت ساده میانه بیت سوارد بیدو سمس اما توت خواهم که چه سوچ خوبات رومالی تکان گانی ایچ سوچ خوبات ایسه دا بولو سکارگی دامو دیس رومالی تکان تا گانی ایچ تا چه باس راوند آرام لیدری آرایی سعیم چوبشی قبلش ما قبول داده قطعات سازی آرسلو با قبول داده آره ریت خدا خدا سعی میکنه خون رو با آنو تو خون رو خون رو باز دید کنه ایست خون رو بیز گریست تو ساوب رو بتوان ایست تو بیگاماتیه دو بیگامات هم بتکید تا هر تازه آبی رو بکنه بیت سوند مکوتای سر رو چه میتونه یه نه سیم که باز رو چی میگه خدا آنو آرسلو سعی میکنه خون رو با رو داو پیک رو چه میشه دلوا بیترو از خونه با عالی که با گرگی خونه با داتو پیک روس رو ایکره با خدا را واریست کلی رو عالی که با واریست کلی رو تغییر پیک روس رو کاری رو پیک روس رو دی تن صد تو باکس تن صلی ارت تماشه گاوست صورت ارت من ات رات نه رات کی نیست کرد رات می نایش کرد
I don't know what I'm saying. سخواز سخیس ازریس ماینز تا ماینز گاتوالی رعات صرعت کن رعات سیتوالی تنه مگرام تلیا ندرو که توالی تنه میساز رسم ویرگو صدار تولی ارس نورا تنف تولی ارسی میتونم رو تالیام پیوریگه اونه ساکوت هراس تا شن تو مرتالی خارو ماشین است مرتالی ماشین است مرتالی ارس تا آنو ویسل جوبرو ساکوت هراس رب زد ساکوت هرگام استیل باست اول کنات ریس خود ایسی خواست اوت صاری کالکیه ساده تارون دگای خدا از خوابی مساله خو نمیلیت شاید زبان نیبیس میری لوقاتی دان میخو ایک اینر تام قائل پرس مگر ایت تیر نو پرختی میشه توی صورت رقت موزایی با ومن به اون جرگامی که تبیار دوتا میدو دست اومدی بکنه رقت تیما و چوک تبیار کنده است تیر خیزه سیر نباس ایر چه اولو بریب دغیس رو اول توی شگیت یه ساد رقت رقت زیب با وم که رد خوانده موزیس مصابانه ده ایدیالو ریمون دیارست کنید سمنگانی درد سمنه بولی غابت کنید خواشی رو اگره ایت ایک نبوده ایمی دارو موزاک چه ده باده میاس رقت ساتویست رقت فیلون رد خوانده گاره ما پیرو ببی خالخی ساو باریت که گازلو س این مساله سر چه گزده شنده کرده کنه رقت کار دویلت ده دویلت سانیان سا اینترسو مگونیل امباوزه او پروسسات سیلو زاگده تا پیروی آدمانی است که ابتدا نبود تا بعد نیز تولب سوت کرد. یا کوچه شکست نبود تا گیخاریه. زالیان میخاره. چه گیخاریه راست که تا خون؟ ابرد میخاریه. داد زالیان دید مادلو باسوم مادلو باسوم. آنو پیروی شم تو آگو پیدا رو پاتوس کند او خیاتی است. داد زالیان گام خاره بید. مگر مال بادی تا وی سپت خا رایس قلا پریودی دسیب از شوخیس مادلو بادزاریس. ارتیک ارگی اسی خروی رو میخواد گیت نوس مانگرام میسیتی رو باشه خیس مقبول باد او که بارگ اوس راحت شم دکاره صورت داره آرست اوری را نو آرست اوری سوری آرست اوری زودا دسته خم اپیلوسوپی اور تما آریس مانگرام اپیلوسوپی اس میشود چی دوید چهول بروی چه خدا خو ما این سوبرال میدادن روم میباز خاصه سردیلو با البات سردیلو پیروزیاریس میتونه تالیم برو باشی او بورس دا چون از تو پرداخت کنیم که اپنا کره برگرد سیستم چون از آن صورت رو صدا تنظیم استان صدا آره خود تالیان چون تمام چه میذل تو کارو سای سرولیات داد سرولیاریس چون از یوم ارسی تنظیم را باور داشت این سه میه سال میبید راست تا تنظیم را یه قرار دارد مگر ما این توار سامب ساکوت راست راست ساکوت هر سوگات هم شاید لبر اگر سونچی تا ویشیر داد اوت سنسور رو بیشتر سوگات را خوانم میوسام بله ریا بیش میخوام از ساکوت بخوام ریس میخوام بله ریا بیش میخوام اوت سه تا ویشو پری دروغ اوت تو کاکت که بود پروفسیت پروفسیت استوریگوسی بود. زیری تا دو پرو موسیکالوریو مرزه و شرمت آسی بود. رعات خونه چه لبری قائل دیو ربا رعات صورتیار تو بی چه لبری از خوری بار گرت نمیسمه رخال گذاری از خوری دال باتیسی. دیخ مه پروفسیت هم سخی بود ولی گرت کد خرید تا رفولم اکسم سخی بود. مگر ما تئاتری آروم شاب. نکات آن مدت گندرد کوتایس را راست نشن آسند. کوتایس هم کوتایس است. کوتایس هم دست کوتایی تابیاریس میپیکر. آن مدت گندرد کوتایی تابوس و پرودایی پاسخگوی گلاباریس ویدر نبیسم روملی مکالکس. تا پلیوس هم از کوتایسی را ویتی خیمیلیت سیت پاتیسی قارولتا یومورید استیلوترم آن مدت. سیام آقایت وامبوب خاله رو کوتایس لیوار. کوتایسالیو خو کوتایسالیو وارا و آب تابی بادی آب تابی زرده دا کوتایسالیو وارا و آب آنی اش نجیگو کوتایسالیو نشاید نه تایی اش نجیگو آخه زمان دیت صد درگف چه بخو تو باب خدا دالبات رو چه سام زدی سیاد رو کی داو پروش هم چون لطاس راحت میگیس کی داد کنگا سام زدی سیاد دست به بولی بگوس ومزد دوی تانو این کنسرت دادی اوسیلات کنن پیش مدرسه بی تابش رو میخواد سکون تگانی کنی آبی رو بدهد کنار راحت و آخری برنامه چه اوضاع بیه شاید که باره صورت دو پیکسل صورت دو پیکسل امید خریه خخال برنامه سه تی دخانی هم شابس تو اسات رو تا دای آتی دکم بری موان تا خم دکم بری شم دک باری خود سرشکیت خمیده دادی نتوانم بیانی اندرون ده بیا بیا ارزال میس اگر ایک نبا آره آره ایک نبا اگر می‌تونم کنسرت سپر دیدی مشابه باشید دبا دیدی دادک ماشید دبا انرژی آچید دبا شرم آچید دبا دا اوردا سمت گشی آر مخرب دبا اسبلا پر مگر من تو گرایش مخرب موسیقی کار داد کامرا ول کارونه بولی ایک نبا چون کنسرت دبی داشت من پیاده استیل ودیشی دامیت استیل و تا گویندارو امید دامی خدا بات رو اوری وارد گویندارو سالو کنسرتی کار کرد
სოლო გვირჩევნია ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი რჩება. სოლო ჯო. გიგე. ანუ თანაბრად ხდება განაწილება თუ? თანხის. არა, ნახე, თანხას რა ხდება. რაღაც ხდება აბა. 50%. თანაბრად არა, 50%. მე? დიახ. 50% და ხო, მაგრამ სულ მგონია რაღაცას მათხოვს. მაინც გატყუებს ხო? 50 50. ანუ ნახე, ჩემი გვარიდან გამომდინარე მქონია რომ რაღაცას ვატყუე პულისკენია. ფსევდონიმიც კი ესეთი გაიძვერული აქვს. პულერია. რაღაცებში პოპულარული ხარ? მითხარი ახალი. ინადი რა გოგოების გულს? დაკავებული ბრძანდები, ყავ მე ბაბა. დაკავებული არ ვარ. დაკავებული არ. როგორ გოგონას ეძებ? არ ვეძებ. არ ვეძებ. მაშინ როგორ გოგონას ისურვებდი? იქნებდა თქვენი გულშემატკივრობა შეეძლოთ ჩვენთან ერთად ბედნიერს გულშემატკივრობა შევა თული იქნება თქვენი გაძლება როგორ ფიქრობ არანაირად არა საერთოდ არა ვა თქვენთან რა ხდება თქვენი გულშემატკივრობა შეიძლება და გასახავთ კიდე როგორი გოგონები მოგწონს და ყავს თუ არა მეგობრები უშუალო ადამიანები მოწონს და რა თქმა უნდა რაღაც ურთიერთობები ადამიანს გაქვს ანუ ამ შემთხვევაში ვაკანტორია ადგილები და შეუძლიათ გოგონებმა დიახ დაინტერესების შემთხვევაში არა როგორ უნდა შეგეხმიანონ ახლა 5 7 4 6 16 23 25 ხوار დამირეკავენ სოციალურ ფსოში მოგიწევენ ანუ როგორ გიბულისკერია ხო და ავტოგრაფით დაიწყება რა სასიყვარულო თავგადასავალი რომანტიზმში როგორ ხარ მე ძალიან რომანტიული ვარ რაში გამიღებ ჩემს კმედებებში და ჩემს მოქმედებებში და ჩემს აქციებში გოგონას მიმართ აჰა. რომელი გოგონა ძალიან მომწონს. რა საინტერესოა, ბიჭებო. მეყარს სურპრიზების გაკეთება. საჩუქრები. ისე იღები მგონი კიდე მოთხოვებს. აა, ვინ, გიორგი არა, რა არ გატყობს. რომანტიულები ვართ კი ორი. ძალიან ძალიან. და როგორ მოსხოთაც ასე ჩემოდა. რეპერტუარს უხდება რომანტიზმი? კი. კი, მისი ამავალი წერტილიც არის. მას შეიძლება გქოს. რაღაცას ხო რაღაცისთვის გინდა არ გინდა. აი ეს ხომრობების წარის პროცესი თქვა გიორგი ნახავ ვერ დაუჭდები და თავს ზალას ვერ დაუტანო. არ დავშნებით კიდეც როგორ დავშნებით კიდეც კი. უბრალოდ არ ჩვენ გვაქვს ზოგადად ისეთი პროგრამა. ხო გაქვთ რა ნახე თქვა უნდა გაქვთ რა ნახე. რა რატო რა თქვა. ხო ამ პროგრამას ვერ დავწერთ ისე რომ ანუ დავჭდეთ და რაღაც იმიტომ რომ სხვა ემოცია ჭირდება, სხვა ძალა ჭირდება და რაღაცა სხვა ჭირდება. არ ჩვენ თვითონაც არ ვიცით. ჩვენ ერთადერთი ანუ სცენაზე, ანუ რატო არ მახსოვს ყოველი თამაშის დღის 5 წუთი? იმიტომ არ მახსოვს რომ სცენაზე ვარ და ის სცენაზე მომედი არ მახსოვს. რა ხდება? რაღაც არის აქ თავში თურმე და შენ თვითონ ვერ თავისით გადაწყვეტდება ასე და მიდის ყველაფერი თავისით იწყება, ხო? ავტომატურად. თავისით იწყება, თავისით სრულდება. შუაშიც თავისით რაღაცებს ჩაამატებს, მიამატებს, მოამატებს. თუ სურვილი აქვს, ამოაკლებს. თან არის მომენტი, რომ ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი გვეუბნება, რომ დაიწყეთო ერთი კვირით, ორი კვირით ადრე მომზადება, სცენარის ანუ გამზადება, მაგრამ ისე ხდება, რომ ის სცენარი რომც გავამზადოთ, ჩვენ ყოველ დღე უწევთ რაღაცას, ყოველ დღე რაღაცას ხოლმე და ფიზიკურად ეგ ისუწევს. ეგ ისუწევს. შეხარ ოპერაცია თამაში. მაინც შესაძლებელი იქნება და ამიტომ ჯობია რომ შესაძაც მოგაწევა საქმე. თორე ისე ყველა კომედიურ გადაცემას მინდა მიმართო რომ ნებისმიერი თემა მოგეცეთ, დაწერს, დავწერ, შეასრულებს, შევასრულებს, იმღერებს. იმღერებს. თქვენიცაკოთ. ზუსტად. ეს მოძრაობები სპეციალურად მაგ დღესთვის სრულად ხანდებოდა. სპონტანურად, სრულად, მხოლოდ და მხოლოდ სცენაზე მოხდა ყველაფერი. ხალხო. არანაირი დათქმა. უბრალოდ ადამიანებო შეიძლება. ადამიანებო. ნუ სიმღერა ვიცოდი რა თქმა უნდა. უბრალოდ აი, როდესაც უკვე შემოტრიალდი, აი, ხალხ პირველი ეფექტი რო გავხედე და ხალხი რომ რაღაცნაირად აი ასე იყო. რაღაცას მოელოდა, ხო? ხო, ანუ უკვე რაღაცას მოელოდა, თან ძალიან სიმპათიურად გამოვიყურებოდი. ანუ რას ამბობ, რა იგრძენე რომ ხალხი როდესაც შეძრიალდი? ხო, შემას რაცა кайგულობდა, ვიცი? და ასე აი ასეთი რომ იყო, თან სიმღერა ძალიან მაღალ ხმაზე არ მქონდა ეს სიმღერა, რაც მე და მე თვითონ მაგრად გამიხსნა, რაღაც კი, აი ძალიან მაგრად და ანუ ბოლომდე მივაშვი რა. ანუ სრულად ის პიროვნება გავხდი, ალბათ რაც ცხოვრებაში ვარ. თუ არა, მაგას აქვს ხებლე რომ რაც ხარ ის არის. ინამდვილად ექიმი ჟიურიში როგორია?
شيوريز غاريتا كاري ادميانيا رس رادونيزت سويتس دمغاداميا سيشمزلو كارو كاري ادميانيا رس موكيت هوت باتا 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 موكيت هوت გამარჯვებული სტატუსი ალბათ არ არის ხო რაღაც კარგია მაგრამ ის სიყვარული რასაც საუბრობთ ადამიანების ეს არანაკლებია ვიდრე რაღაც არანაკლები არა ეს პირველი გაცილებით ეს გაცილებით დიდი არის ვიდრე თასი და რა მოგცათ უშუალოდ აი ამ გამოცდილება გაგიცნოთ უფრო მეტ ადამიანმა და გაკისრათ კიდევ უფრო დიდი პასუხისმგებლობა და რაღაც თავარი კონკურენტი გაგვიჩინა ჩვენი თავი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ჩვენი მთავარი კონკურენტი და მთავარი მტერი ასე ვთქვათ, ჩვენი თავები აღმოცა. აი, დამდგარა ისეთი მომენტი, რომ რა გვინდო და ხო ვიღავით. წარი იმუშავე ოფისში. ხო, ანუ ჟიურის წევრებიც მეც მოითხოვს უკვე რა თქმა უნდა ჩვენგან და სრულიად ვეთანხმები. ხო, როდესაც თამასას ასე აწევა ალბათ, ხო, შესაძლებელიც მეც მოითხოვს და სრულიად ვეთანხმები და ანუ დავანებოთ ჟიურის და მაყურებლის თავი, ანუ ჩემს თავზე წემო ვერავის ვერ დავაყენებ ვერასდროს. მეც კი და დათო თავის თავზე უფრო მეც ვითხოვ და ალბათ გავაკეთებთ უფრო მეც კი. ხო, ისე შესაბამისად ამაც ცოტა სტრესიც მოსდევს და შეიძლება ერთმანეთს შესაუბროთ რა ცოტა მოვეშვა რაღაც. მაგრამ ვერ მოდუნდა, ვერ მოდუნდა. კი, მაგრამ როგორც ალბათ თქვენ შეატყობდეთ საკუთარ თავთან შრომობთ. მე გაუცილებელია, არ აქვს მნიშვნელობა რომელ სფეროში არის ადამიანი. ხო, რა თქმა უნდა. და ფსიქოლოგიური მდგომარეობა ასე აუცილებელი არის, პლუს ამას სცენაზეც ჩემი სიტყვები არ არის ეს ძალიან კარგი ადამიანის სიტყვები, უბრალოდ ვისი არის არ მახსოვს, სცენაზე ვერ მოიტყუები, ესეთი გარემო არის, ემოცია უნდა გადაიტანოს, სილაღე და სიბედნიერე, როდესაც ამას აკეთებ. რა სცენა არ მოგცემს იმის საშუალებას, რომ ინვესტ რამე მოატყო. და ეს სილაღე ალბათ დაისადგურებს ხო იმ კონცერტების სერიაში, რომელიც ძალიან მარია იყო. ხო, ისე ველოდები ჩვენს კონცერტებს. ძალიან ველოდები. დიდი ველოდები, ველოდები ძალიან. მაგრამ მე გისურვებ ბევრ წარმატებას. მეც წარმატებას. ასე თქვენ დავატეშებული ხართ თავისუფლად. ქუთაისში სამდეთლიაში. სადაც იქნება ყველგან. ჩვენ ხმიანი ბილეთი გექნებათ ჩვენგან თქვენ. დიახ, შეგეხმიანებით რა თქმა უნდა. არანაირობლას არ წარმოვიდგენთ. სასიამოვნოა თქვენი ამჯერად უკვე პირადად გაცნობა. ჩემთვის სასიამოვნოა თქვენს კონცერტს ქუთაისში და რა ვიცი, ვიცხოვრობთ ბევრი იუმორით, ღიმილით, ერთმანეთი გვიყვარდეს და განმა უფრო კარგი იქნება, ვიდრე შეიძლება იყო დღეს ან გოში. კი ბატონო. დრობი დაგემშვიდობთ იმედია ისევ გადავაკეთებით ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძირფასო ტელემაყურებლებო, დღეისათვის უნდა დაგემშვიდობთ, ასევე დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ძალიან მალე ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.